მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო და აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელ მხილველის ტარო ასე თემაზე. Როგორი ქალი ხართ მის თვალში? როგორი ქალი ხართ მის თვალში? რას ეცდება? როგორი ურთიერთობა უნდა რომ ჩამოაყალიბოს თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, ამ ყველაფერზე ტაროს აქვს ინფორმაცია. Da, taro gaishleba skemis mihedvit, visats gainteresebt es sagitkhi, tu rogor tvalze giqurebt, rasurs ma tkventan mimartebashi, rasurs konkretul pironebas tkventan dakavshirebit, ra aks gulshi da asis shemdeg, am qvelaperze pasokhi getsodineba sul chota khanshi. Taro gaishleba skemis mihedvit, pirveli shegitkva, rogori khali khart mis tvalshi, meore shegitkva, misi grznoba. Მესამე შეკითხვა, მისი ჩანაფიქრი. მეოთხე შეკითხვა, როგორ ურთიერთობას ცდილობს. მეხუთე შეკითხვა, რის შემოთავაზებას ეცდება. მეექვსე შეკითხვა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. აი ესე. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. პირველი, როგორი ქალი ხართ მის თვალში? Ეს არის პირველი. Როგორი ქალი ხართ მის თვალში? Მის თვალში ხართ ქალი ცეცხლოვანი ტემპერამენტით. Უზარმაზარი ენერგიით, პოზიტივით, ძალიან სასურველი, ძალიან სასიამოვნო ქალი ხართ მის თვალში. Ძალიან მისაღები ქალი ხართ მის თვალში. Განუმეორებელი ქალი ხართ მის თვალში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი, ყველაზე პოზიტიური არგანი. Taroshi. Ეხლა იცით რა არის, როცა ასეთი კარგი ქალი ხართ თქვენ მის თვალში, ამ პიროვნებამ თქვენ უნდა დაგაფასოთ. Ამ პიროვნებამ ეს პიროვნება თქვენ უნდა გაგიფრთხილდეთ, ხო? აბა ნახოთ ერთი რამდენად გაგიფრთხილდებათ. Რამდენად ძვირფასი იქნებით თქვენი მისთვის და რამდენად მოგიფრთხილდებათ. Ნახოთ მეორე, მისი გზნობა ნახოთ. ეს პიროვნება გიყურებთ როგორც ქალს ამ ეტაპზე. Ქალს რომელიც მას მოსწონს. Ნახოთ და სხვათა შორის თავისწინებაც ასეთი აქვს რომ ეს პიროვნება დარწმუნებულია და ფიქრობს რომ თქვენ ხართ რომ თქვენთვის ეს პიროვნება არის ნუ რა ვიცი მეოთხე მეხუთე და მანამდე ყავდათ შეყვარებულები პარტნიორები და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში ასე ფიქრობს ეს ადამიანი შეიძლება ცდება შეიძლება თქვენ არ ყავდათ ამდენი საერთოდ აბა ნახოთ აი ნახეთ პიროვნება რომელიც ჩანს მარტო აი რაღაც უღიმღამო ცხოვრებით გაეგოისტებული ცოტა გამკაცრებულიც საკუთარ ცხოვრებაზე გაბოროტებული ქალებისგან მიტოვებული მოკლედ არა აქვს ვიფასი ხასიათი ამ კაცს მგონი ხედავთ კიდევაც კარტიდან როგორი განწყობა ჩანს ხო ამ პიროვნების თავზე ყვავი აზის ხო და აი ამ პიროვნებას იცით ეს თავშტილებაც გაფუჭებული აქვს ქალებზე და სულ ხდებოდა ცხოვრებაში ისეთი ქალები რომლებიც ასე ვთქვათ არ ვერაკმაყოფილებდნენ მის ხასიათს გესმით ვერ ხდებოდა შეწყობა მის ხასიათებთან ვერ ეწყობოდნენ ხასიათებით ამ პიროვნებას იმდენად სპეციფიური ხასიათების კაცია ბიჭი მამრობითის გესი წარმომადგენელი მესამე მისი ჩანაფიქრი ნახოთ აბა ერთი მისი ჩანაფიქრი რა არის ეს პიროვნება ჯერ თავიდან კარგად არის კარგად იქნება ასე ვთქვათ თითქოს მოჩვენებითი ხასიათების შეწყობა ჰარმონია მაგრამ მერე და მერე დაიწყება უკვე კამათი აი ნახეთ ხუთიანის კვერთხები ის რაღაცას იტყვის მერე თქვენც რაღაცას ეტყვით ის კიდევ რაღაცას იტყვის და უნდა დაეთანხმოთ და თქვენც კიდევ თქვენსაც ამობთ, იმიტომ რომ ვერ ეთანხმებით და უკვე აი აქ იბადება უკვე კამათი. მესამე, ეხლა მეოთხე, როგორ ურთიერთობას ცდილობს? ამაზე ფიქრობს. ურთიერთობას ცდილობს, როგორც იცით, უნდა რომ დაგიმორჩილოთ. უნდა რომ დაგიმორჩილოთ და ამაზე ფიქრობს, ამაზე ოცნებობს, რომ აი ну კონკრეტულად თქვენთან მიმართებაში კი არა საერთოდ ვინც ყოლია ცხოვრებაში ყველა უნდა და ყველა რომ დამორჩილებოდა მის ხასიათს აი მუჩი ყოლოდა
Magram tkven ar khart maseti, aba vnakhot tkveni tipaji. Ara. Tkventanats imedgatsrueba ekneba am pirovnebas. Gesmit ekhla nakhit ra khteba pirovneba, romeli tavisas atsveba, kho, ai am urtiertobashi da ara marto tkventan urtiertobashi, saitot zogadat khaltan urtiertobashi. Da problema aris ara kalshi aramet am pirovnebashi es pirovneba ichagreba tavisi khasiatit kho khtebit tavisi khasiati chagravs da aubedurebs am pirovnebas ai mistvis ar arsebobs ara datmoba ara miteveba siqvaruli siqvaruli sheuzliavito upro egoisti upro pativmoqvare kho siqvaruli naglebat, imitor rom, rotsas uqvars adamis, is ar aris iseti agresiuli. Is sheleba iqos ganerviulebuli sva ramit, magram ai boroti ar ari, imitor is sheqvarebulia. Shemdeg mexute, ris shemutavazebas etsdeba, vnakhot. Ეს ადამიანი ეცდება შემოთავაზებას ოღონდაც დაგიმორჩილოთ, ნუ რაღაცნაირად მატერიალურ კეთილდღეობა თითქოს, აი ამასაც ფიქრობს. ამასაც ფიქრობს, რომ აი ამითი დაგიმორჩილოთ, გესმით? რაღაცა ფინანსები, რაღაცა საჩუქარი, საჩუქარი. შეიძლება რაღაცა გიყიდოთ და ამითი შემოიფარგლოს, ხო გესმით? რომ იქნებ აი ასე გამოვიდეს, აი ამ რაღაცა ამ საჩუქრით უფრო ადვილად გამოვიდეს და მარტივად და დაგიმორჩილოთ. ასე ვთქვათ, ენა დაგამოკლებინოთ და მორჩილი გაგხადოთ. მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? აბა ვნახოთ თქვენზე თუ იმოქმედებს ასეთი საჩუქრები. რამდენად იმოქმედებს თქვენზე ესეთი საჩუქრები, ვნახოთ. Ai ak chanxart tken ki rogor ara ragats ki gesiamovnebat rogorc qelas nu qela khals gesiamovnebs sachukari mamakatsisgan da tkens albat ragatsnerat guli mogilbebat gesiamovnebat gagekhardebat aris eseti momenti ro tken gagakharot ai am sachukarma da vnakhotaba rodemde tu ara perspektiva tu aris rom ai eseti sachukrebi თქვენ უფრო მეტად დაგაახლოვებთ. აბა ვნახოთ, თუ არის ამისი პერსპექტივა, რომ თქვენ ასეთმა საჩუქრებმა უფრო დაგაახლოვოთ. ეს პიროვნება თავის იმპერატორულ ხასიათს ვერ მოიშლის. იმპერატორი, ნამდვილი იმპერატორი თავისი ბრძანებლური ხასიათებით და სურს, რომ ყველაფერში და მათ შორის ურთიერთობაშიც იყოს ლიდერი. რომ თავისი სიტყვა იყოს გასული ყველაფერში, გესმით? აი, როგორ გითხრათ, აი, სიტყვის ძალა. Itqis ase unda iqos ase, itqis ise unda iqos ise. Itqis rom tkvi amaze ro is tetria shavze da unda tkva ro shavia da ase shemdeg. Ar itqit mere ko ikneba usiamoneba. Kho es risvis amoviges. Shekitva arda amisos. Meekse tkveni urtiertobis perspektiva, nakhot. Tkveni urtiertobis perspektiva. Tkveni urtiertobis perspektiva. Ai ak chanxart tkven nakhet 7-იანის კვერთხები. Tkven chanxart ak როგორც ძლიერი ქალი, ტემპერამენტიანი ქალი. Am urtiertobashi tkven khart lideri. Am urtiertobashi tkven khart tsamqvani. Es pirovneba sheileba agresias aqveba da zalmomreobas, magram tkven ragats shinaganat gakt sidzlierecit. Sidzliere tkvenshivia ragats pirovnuli khaluri, sharmi, shesakhedaoba. Diplomatia, ეს ადამიანი ვერაფერს ვერ იზავს, ეს ადამიანი ვერ მოგდრიკავთ თქვენ, რაც არ უნდა საჩუქრები გიყიდოთ. რატომ? იმიტომ რომ ღარიბი ბუნების არის, ღარიბი მენტალური განვითარების არის. ამ პიროვნებას გონია რომ საჩუქრებით მოისყიდის ადამიანების სულს, ესე არ არის. აბა მოდით ნახოთ, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Ამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, ნახოთ. Რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, აი თქვენ უკვე ეძებთ გამოსავალს. გამოსავალს, მაგრამ რა არის იცით, თქვენ უფრო მომგებიან მდგომარეობაში ხართ. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, მაგრამ რაღაცაზე გწყდებათ გული.
Ragațaze, titcos gamusavals, ezeptrum și dobianat cahvidet, titcos icneb deșiniat, kideva zampirov nebisrom, titcos icneb arzgavidest, coinic horobitan, șeileba, sotășorz, berkals eșiniase, berkals eșiniarom, aizalen hist atargavitren, mamagazi, horobitan, rom, merem, ratargada echidot, es mamagazi. Aseti moment ebizarga, aseti calbaton, bishem hotrian sau bristros. Mat eșiniat, rom, partnerebi argada echidon. Ძალიან ცუდი ამბები მესმის ძალიან ძალიან. Ოდესღაც შეყვარებულები მერე აღარ ინდობენ ერთმანეთს. Დაბა ვნახოთ თქვენი გასვლა მისი ცხოვრებიდან. თქვენი გასვლა მისი ცხოვრებიდან. Აქ ცოტა რაღაცა ირევა სიტუაცია. Ირევა სიტუაცია, ნამდვილად აგრესია ჩანს ამ პიროვნების მხრიდან და ამბოხი. Კი. Ამბოხი ჩანს ამ პიროვნების მხრიდან, აი. Ეს არის ხმლების რაინდი. Ხმლების რაინდი. Საერთოდ ხმალი ტაროში არის სიტუაცია, ხასიათი, გონება, ლოგიკა და რაც ხმალთან არის დაკავშირებული ბასრი. Ხო? ბასრი, ჩხლეტავი, რაღაცა იმ წარეა, ხო? გვეჩხრიდოს წარეა, მტკივნეულია. Ხო და აი ეს ასოცირდება ტკივილთან, სულიერ ტკივილთან. Სიტუაციასთან, რომელიც არის დაძაბული. Ხმლები ამას ნიშნავს ტაროში. Ხო და ეს ადამიანი არის გაღიზიანებული თქვენზე, იმიტომ რომ გამჩნევთ უკვე რომ თქვენ რაღაცა გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან. Მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, არ არის გამორიცხული რომ დაფიქრდეს ეს პიროვნება, იცით? Იმიტომ რომ აქ ამოვიდა ნახეთ მთავარ ანგელოზი. Არ არის გამორიცხული რომ დაფიქრდეს ეს პიროვნება, იმდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Კი ბატონო. Ეს პიროვნება არის შემდგარი პიროვნება. Არ არის პატარა ბიჭივით რაღაცა ესეთი, რო ვთქვათ რომ არასერიოზულ ნაბიჯებს დგავს. Არ არის მასეთი. დაფიქრდება. გადაფასებებს მოახდენს. Ფაქტის წინაშე რომ დადგება რომ თქვენ კარგავთ, იცით როგორ გააკეთეთ? Აი მოგეთ ერთგვარი ტესტი ჩაუტარეთ. Ცოტა ხანს წადით თქვენ სახლში. Დარჩეს მარტო. Ეს ადამიანი მიხვდება უთქვენობით, როგორი მოწყენილობა იქნება მის ცხოვრებაში, როგორ მოიწყენს. Და ნახავთ მე როგორ შეიცვლება. Აბა ვნახოთ თქვენი დროებითი გასვლით მისი ცხოვრებიდან. Როგორ შეიცვლება ეს პიროვნება? Აი. Აი ნახეთ. Ეს ტესტი გაამართლებს შემოკარგო. ტესტი გაამართლებს უმაღლეს დონეზე. თქვენ დაგაბრუნებთ ერთმანეთთან. Ანუ ესე იგი დროებითი გასვლა მისი ცხოვრებიდან. Უნდა გაჩნდეს მუხტი, უნდა გაჩნდეს მონატრება და ამ ადამიანმა უნდა გაიგოს თქვენი ფასი. Აუცილებლად. თქვენი ფასი. Აი ესე. Თქვენ ხედავთ ტარო ერთად. Ტარ არის გამორიცხული რომ ეს ერთად ყოფნა იყოს სულ. Რა თქმა უნდა, თუ თქვენი სურვილიც იქნება. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, მე მაგალითად მესიამოვნა ესეთი ჰეპი ენდი, კარგი დასასრული, ბედნიერი დასასრული. Და გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. Da like-et, moiconet, tutur tkveni like-i ari umnishnolovanesi, tkventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis, tsarmateba ganvitarebistvis. Ai ese. Rats echeba mat visats personalura taros gashla mogesurvebat, shegizliat damirekot, damimesijot. 599577343. Vimeoreb 599 577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ghtishe tsevna konodet. Momoval shekhvedramte.